ცვლილებამ, რომელმაც კლიმატის სიმშრალე გამოიწვია, უამრავი მტაცებელი მიიზიდა და ხელი შეუწყო მათ გარემოსთან ადაპტაციას. თუმცა, ერთმა კარგად ცნობილმა ცხოველმა შეძლო ესარგებლა სავანის მშრალი მინდვრებით, რომლებიც რთულად მოსაპოვებელი მსხვერპლით არის სავსე. ეს გახლავთ სწრაფი სირბილის ნიჭით დაჯილდოვებული ავაზა. ის კატისებრთა ოჯახიდან არ არის. მას არ აქვს ენის ქვეშა ძვალი, რის გამოც ეს დაწინწკლული მტაცებელი ღრიალის ნაცვლად ჩიტივით ჟღურტულებს. ავაზა ენათესავება მთის ლომს, პუმას, რომელიც ამერიკის კონტინენტებზე ბინადრობდა, ვიდრე აზიაში გაიხიზნებოდა, რათა თავი აფრიკის მშრალ დაბლობებზე ეკვატორულ აღმოსავლეთ აფრიკაში დაემკვიდრებინა. ამ დაწინწკლულ კატას ხეზე ცოცვა არ ეხერხება, ასე რომ მინდვრის უკეთ დასანახად შემაღლებულ ბორცვებს იყენებს. შორს მჭვრეტელი თვალებით მსხვერპლის შემჩნევა დიდ მანძილზე შეუძლია. შემდეგ კი ადგილიდან მოწყდება. 3 წამით დაავაზა დაახლოებით 100 კმ/სთ სიჩქარით მიჰქრის. ბასრი ბრჭყალებისა და მოქნილი ხერხემლის საშუალებით 6 მეტრიანი ნახტომის გაკეთება შეუძლია. რადგან კბილები პატარა აქვს, ცხვირხახა უფრო დიდი, უფრო მეტ ჟანგბადს ჩაის უნთქავს. ფეხის წამოდებაც შესანიშნავად გამოსდის. თუმცა ამ სიჩქარით სირბილი მხოლოდ 300 მეტრზე შეუძლია. შემდეგ კი სხეული გადაუხურდება. ავაზა დახელოვნებული მონადირეა, თუმცა მისი სხეული ბრძოლისთვის არ არის შექმნილი. სწრაფად უნდა შესანსლოს ნადავლი, სანამ სისხლის სუნი სხვა მტაცებელთა ყნოსვის ორგანოებს მიაღწევს. სავანაში მონადირებულ ნადავლს ბევრი მსურველი ჰყავს. ყველაზე დიდი კატისებრი ცხოველი აქ ლომია. სხვა კატებისაგან განსხვავებით, ლომები დიდ ოჯახებად, პრაიდებად ცხოვრობენ. ისინი ერთადერთი ნამდვილი სოციალური კატები არიან. ხვადი სიმაღლეში 1 მეტრს აღწევს, წონით კი 200 კილოგრამზე მეტია. ეს ბოკვერი მამრ ლომს ეთამაშება. მამრს კისერის სქელი ფაფარით აქვს დაფარული, რაც მას ტერიტორიული ბრძოლების დროს სხვა მამრებისგან იცავს. უფრო აღმოსავლეთით, ცავოს ეროვნულ პარკში ბევრად უფრო ცხელი პირობებია. ლომები ძლიერ სიცხეს სხვადასხვაგვარად უმკლავდებიან. დიდი გაჭირვებით ახერხებენ გადარჩენას. ჩრდილის მოძებნა აუცილებელია. თუმცა ჩრდილშიც კი 30 გრადუსზე მეტია. ჩრდილს გარეთ ბევრად უფრო ცხელა. ლომებს საუფლე ჯირკვლები არ აქვთ. გაგრილების ერთადერთი საშუალება ქოშინით სუნთქვაა. გარდა ამისა, ეკვატორის ამ ცხელ რეგიონში მამრს უფრო თხელი და მოკლე ფაფარი აქვს. კენიაში მობინადრე ლომებს ფაფარის გამო სხეულის ტემპერატურა ეზრდებათ. ამიტომ გასაგრილებლად ფაფარის ძლიერებისა და ძალაუფლების ამ სიმბოლოს დათმობა მოუწიათ. ხშირი ფაფარის ნაცვლად მამრ ლომს უფრო მუქი ფაფარი აქვს, რაც მის სტატუსზე მიანიშნებს. ძლიერი სიცხის გამო ლომები ღამით ნადირობენ. ღამით ტემპერატურა 20 გრადუსამდე ეცემა.
თუმცა თუ დღისით მსხვერპლი ახლოსაა, დაღამებას არ დაელოდებიან. ცავოს ლომები ტანად უფრო დიდები არიან ვიდრე სხვა ლომები. ამიტომაც ადვილად უმკლავდებიან ბუფალოს, რომელიც ალბათ ყველაზე აგრესიული ბალახის მჭამელია მთელ აფრიკაში. $500 კილოგრამიანი ბუფალოს წაქცევა ადვილი საქმე არ გახლავთ. ამიტომ პრაიდი სწრაფ და ერთობლივ თავდასხმას იწყებს. ყველაზე ძლიერი ლომი ბუფალოს სასუნთ კმილზე აწვება და გუდავს. სიკვდილი სწრაფად დგება. სერენგეტიში ლომები ღამით ნადირობას ამჯობინებენ. პოტენციურ მსხვერპლსაც სიგრილის გამო ურჩევნია ღამით ძოვოს. ღამღამობით აქ ნადიმი იმართება. მათ თვალების ქვეშ თეთრი ლაქები აქვთ, რომლებიც მთვარის შუქს ირეკლავს. როდესაც მსხვერპლს მიზანში ამოიღებენ, ნელა და მშვიდად მიეპარებიან. ორი ლომი მსხვერპლს დააცხდება. სიბნელეში ქურციკები ორიენტაციას კარგავენ. და საწინააღმდეგო მიმართულებით გარბიან. თუმცა მახე კარგადაა დაგებული. პირდაპირ ბალახში დამალული ძულომის ხახაში ვარდებიან. ნადავლს მთელი ოჯახი შეექცევა. ვიდრე ძუ ნადირობს და ბოკვერებს ზრდის. მამრს ევალება ოჯახი სხვა აგრესიული მამრებისაგან დაიცვას. შეიძლება მისი ტერიტორია 200-დან 400 კვადრატულ კილომეტრამდე ვრცელდებოდეს. აღსანიშნავია, რომ ლომის ღრიალი 8 კილომეტრზე გაისმის. როდესაც თავის სამფლობელოს აკონტროლებს, გაფრთხილების ნიშნად ტერიტორიას ნიშნავს. ღამის საფარის ქვეშ კი არც ერთი ცხოველი არ არის უსაფრთხოდ. სიბნელეში ლომი ადვილად ეპარება მსხვერპლს. და თანაც გრილა. ღამის ნადიმი დიდხანს არ გრძელდება, რადგანაც აფთრებმა სისხლის სუნი იკრეს. ძულომი შეშფოთებული ჩანს. აფთრები კი უკან დახევას არ აპირებენ. ისინი კბილების კაცკაცით მოედნენ არემარეს. თუმცა მალე მამრი ლომი ბრუნდება. აფთრების ზეიმი მალე სრულდება. მამრთან შებრძოლებას ვერ ბედავენ. ლომი აჩვენებს რა თავის უპირატესობას ოჯახში ბრუნდება. ახლა თავისი წილი ხორცი უნდა მიირთვას.
მიუხედავად იმისა, რომ მამრი ხორცს მიირთმევს, მდედრები ბელებთან ერთად უკან ბრუნდებიან. მამრი პატარებს ნებას აძლევს მათთან ერთად ჭამონ. თუმცა გარკვეული წესების დაცვით. მდედრს უფლება არ აქვს ნადიმს შეუერთდეს. ხვადისთვის მნიშვნელოვანია შვილების გამოყვებაზე იზრუნოს. საბოლოო ჯამში უმთავრესი მოვალეობა ხომ ეკვატორული აფრიკის ამ მკაცრ გარემოში შვილებისთვის თავისი გენის გადაცემაა.